Meşerde xane periyodulat informasiya sadece jurnalist evstar toluyor. Sınavda zahla bir de bir etersi uktat maye panjiri dizdramuslas. Biz nazarla devis majoritari deputato biz kandidati Tia Tulukiani, kuatro bineps, rom nacionaluri modraoba nazarla devşi, im ubne biz çasaşlela temzadeba, sadat arçevneps ageps. Misit kmit, nacionaluri modraobis nazarla devis tabi, damati kandidati merap samadashvili etsdeba, çaşalos sagamos is ubnebi, sadat არჩევნებს აგებს. ასეთი უბნები კი თეატრულოგიანის განცხადებით მის დასამწუხაროდ ცოტა არ არის. იგი აფრთხილებს ხელისუფლებას, არ დაუშვას მსგავსი რამ, რადგან ჩვენთვის ხმების წართმევის უფლებას არავის არ მივცემთ. Manve ჟურნალისტებს მიაწოდა ინფორმაცია იმ დარღვევების შესახებ, რასაც ნაძალადევის საარჩევნო ოლქში დილიდან ჰქონდა ადგილი. Რამდენიმე უბანი ნაძალადევში დაგვიანებით გაიხსნა. უბნების უმეტესობას არ აქვს საკმარისი ბიულეტენი. 10-მდე უბანზე უკვე გამოყენებული ბეჭდები გამოიყენეს. Ადგილი ჰქონდა ასევე უბნებიდან ბიულეტენების გატანის მცდელობას, რაც აღიკვეთა და ასევე ეგრეთ წოდებული კარუსელების დატრიალების მცდელობას. Banki სისხეობის სოფელ დუიში ნომერ მეხუთე საარჩევნო უბანზე კენჭისყრის შენობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს ელექტრონულ მონაცემთა დახურული ბაზიდან ამოღებული დოკუმენტები იპოვეს. უბანზე მყოფმა ადამიანის უფლებათა ცენტრის დამკვირვებელმა გელა მთივლიშვილმა მოახერხა და 22 ცალი ახმეტის საოლქო საარჩევნო კომისიაში წარსადგენად წაიღო. Dokumentები, სადაც ამომრჩევლის შესახებ სრული ინფორმაცია მოცემული, საარჩევნო უბანზე მყოფ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს, შალვა ცათიაშვილს და კომისიის ერთ-ერთ წევრს ჰქონდათ. Telekompanija Maestros kameram დააფიქსირა, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ასეთი რამდენიმე ასეული ცალი დოკუმენტი ჰქონდათ. Მას შემდეგ, რაც ჟურნალისტებმა დოკუმენტების გადაღება მოახერხეს, საარჩევნო უბანზე მყოფმა ნაციონალური მოძრაობის მეორე წარმომადგენელმა, დუისის რწმუნებულმა მერაბ ქავთარაშვილმა, ჟურნალისტები დაადანაშაულა, რომ აღნიშნული დოკუმენტები პროვოკაციის მიზნით კენჭისყრის შენობაში მათ მოიტანეს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომელი ზურაბ უძილაური ადასტურებს, რომ აღნიშნული დოკუმენტაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს ელექტრონული მონაცემთა ბაზიდან არის ამოღებული და ხელმოსაწვდომია მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის. Თბილისში ჩუღურეთის რაიონში 34 საარჩევნო უბანზე, რომელიც მდებარეობს კონსტიტუციის ქუჩაზე, დაფიქსირდა ასევე საეჭვო ფაქტი. ხმის მისაცემად შესულ ამომრჩეველთა ნაწილი უბანს სტოვებს სხვა გასასვლელით, რომელიც გადის ეზოში და ესაზღვრება უმწეოთა სასადილოს. ინფოცხრის გადამღებმა ჯგუფმა სცადა მათი კვალის გაყოლა და იქ აღმოაჩინა ათეულობით მუყაოს ყუთი. ჟურნალისტმა მოითხოვა ყუთის გახსნა, რაზედაც მიიღო უარი. Გადაღებულია ავტომანქანაც, რომელსაც ეს ყუთები გადაჰქონდა გაურკვეველი მიმართულებით. Დედოფლის წყაროდან ისევ მოდის დარღვევის ამბები. Პირველ უბანზე დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის ძმა, მამუკა ბაღაშვილი ღიად აცხადებდა, რომ ამომრჩეველს შეეძლო საარჩევნო კაბინიდან გაშლილი ბიულეტენის გამოსვლა და რომ ეს არ იქნებოდა კანონ დარღვევა. Ამავე უბანზე დაფიქსირდა კაბინაში ტელეფონის კამერით ბიულეტენისთვის ფოტოს გადაღების ორი შემთხვევა. Ასევე დედოფლის წყაროში მეორე უბანზე ადგილი ჰქონდა შემდეგ დარღვევას. Უბნის ტერიტორიაზე მოძრაობდა მწვანე ფერის მერსედესი სახელმწიფო ნომრით LEZ014, რომლის საშუალებითაც მოყვანილი იქნა 10 კაცი. ისინი არ იყვნენ ამ უბანზე დარეგისტრირებულები, მაგრამ მაინც ცდილობდნენ უბანზე შესვლას ხმის მისაცემად. მოხდა რეაგირება და აღნიშნულმა პირებმა დატოვეს ტერიტორია ამავე უბანზე. Რამდენიმე პირი, სავარაუდოდ ნაციონალური მოძრაობის. Ეს იყო ბრიფინგი ქართულ ოცნებაში.